გამომწვევი თამაშები, კახური აქცენტით და ქსოვრელების ანგებით. Თაკომ და ზურამ პაატა გულიაშვილი გიორგი შოშიტაშვილს დაუპირისპირეს. უცნაური და ძალიან მხიარული შეჯიბრი ის თხილამურებით. მიდი ბავ, გადაკვეთე მას. კახური მეტსახელები მხოლოდ მითი არ არის. უროლოგი ლაშევანო იცი? ან ჩემი შვილი კათრია. შენი შვილი სტაფნია? რა იმალება ბრმა караოკეში. ვითხას რო არ ჩამისვადით აი დაგბრდა. Შაბათს 21:00-ზე და 20:00-ზე გამომწვევი თამაშები.